Premier Ministry აკეთებს მორი კომენტარს თამას პირდაპირ ეთერში. მანამდე მემიდა. კი, ერთი. მისი გათა ბატონო სამი. მემიდა. კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო ჩვენს ამ ოჯახებს, ვინც დაკარგეს ოჯახის წევრები და მართლაც დიდი ტრაგედია არის ჩვენთვის ყველასთვის. აქვე მინდა ვთქვა, რომ აჭარის მთავრობამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, ჩვენ ცენტრალურ ხელისუფლებას მაქსიმალურად გუჩი დაუდგებით. იმისთვის, რომ მაქსიმალურად დროულად ყველას გადაეცეს საცხოვრებელი ბინების საკუთრებაში და ამას გარდა ფულადი კომპენსაციები იმისთვის, რომ შესაბამის პირობები მოაწყონ საკუთარ სახლებში. ეს ერთი. Ну, ამას გარდა რა თქმა უნდა, ჩვენ გვეგმავთ, რომ კიდევ უფრო მეტად გავამკაცოთ რეგულაციები საერთოდ ნებართვის გაცემის პროცედურების უნდა გაკონტროლდეს მკაცრად და ასეთ შეცდომა მეორედ აღარ უნდა იქნას დაშვებული. მოგესალმებით, პოლიციამ უკვე დააკავა სამი პირი, რომელიც იკვეთება ამ დანაშაულში, ამ უბედურ შემთხვევაში, ტრაგედიაში. დავარქვეთ ამას გულგრილობა თუ გაუფრთხილებლობა. ამას ბუნებრივი გამოძიება გასცემს პასუხს, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მთავრობა ყველაფერს გავგებთ იმისთვის, რომ ამ ოჯახებს მაქსიმალურად გუჩი დაუდგეთ. თქვენ მიხეილ სააკაშვილი აუცილებლად თუ არ წავიდოდა მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკიდან, თქვენ დააკავებით. დაკავების შემდეგ განაცხადეთ, რომ თუ წესიერად არ მოიქცევა, დაუმატებდით მუხლებს. ამაზე რა თქვა? ჯანმრთელობის მდგომარეობაში რა ბატონო ინაკო, ჯანმრთელობის მდგომარეობაში რა თქვა? წესიერად არ მოიქცევა, ეგეც აი მე გურჩევდი ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემი განცხადება არასწორად გაიგო, კიდევ ერთხელ მოусმინონ ჩემს განცხადებას და არასწორი ინტერპრეტაციები არ უნდა გააკეთონ ჩემს განცხადებას. ერთი, რომ მე უბრალოდ რა თქმა უნდა ჩემს პოლიტიკურ შეფასებას ვაკეთებდი, ეს ერთი. მეორე, მე ვთქვი, რომ მე არ მეთქვამს, რომ თუ წესერად არ მოიქცეოდა, მე ვიგულისხმე იმ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა იქ ჟურნალისტი მეკითხებოდა, რომ სააკაშვილი კლავას მოუწოდებს რაღაც და გარკვეული, ასე ვთქვათ, მე წავიგითხე, დაუმორჩილებობა და რაღაც გადატრიალების მსგავსი რაღაც მოწოდება ჰქონდა გაკეთებული პატიმარ სააკაშვილს. და მხოლოდ ამაზე საპასუხოდ, ბუნებრივია, ნახევრად ირონიულად მე პოლიტიკურად ვუპასუხე, რომ ეს საერთოდ ცხადი არის ყველა მას, ასე იცით, ნებისმიერ ადამიანმა იცით, დამწყებმა იურისტმა კარგად იცით, რომ თუ პატიმარი ახალ დანაშაულს ჩაიდენს, მათ შორის საპატიმროში, მას ბუნებრივია კანონი ითვალისწინებს ამას, რომ სხვა, ასე ვთქვათ, მუხლები და სხვა საჯარი დაემატება. ეს ისე განმარტებისთვის. რა თქმა უნდა, ამას მე არ ვწყვეტ, როგორც პრემიერ მინისტრი, სააკაშვილის დააკავებდნენ თუ არ დააკავებდნენ. სააკაშვილი მოგახსენებათ, რომ არის მსჯავრდებული, იგი იყო ბრალდებული და არის კიდევაც ბრალდებული სხვა საქმეებზე და მათ შორის მსჯავრდებული იყო ორ საქმეზე, რომელიც არის გირგვლიანის საქმე და ასევე ახლა მიმდინარეობს იმედის საქმე, რომელიც ერთ-ერთი ყველა სკანდალური იყო ჩვენს ქვეყანაში და და ვალერი გილაშვილის საქმეზე არის გასამართლებული, შეურდებული არის. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩემი გასაცხოდი ნამდვილად არ არის, ვის რა მოხდა დაემატა, მე უბრალოდ განმარტება გავაკეთე. თუ ესე იგი ნებისმიერი მსჯავრდებული პატიმარი, მათ შორის სააკაშვილი, თუ დამატებით ახალ დანაშაულს ჩაიდენს, ბუნებრივია მას ახალი საჯარო დაემატებოდა. თეორიული, ეს იყო თეორიული, ასე ვთქვათ, ბუნებრივიობას რატო დაამხვეთ სააკაშვილის დაკავება? თქვენი ოპონენტები ამბობენ ამას. ეხლა რა შეიძლება? თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ბიძინობას დაამხვეთ დაკავება სააკაშვილის. საერთოდ ინდინეთ მდარი ხარეცხის განცხადებები მოვისმინე ოპოზიციის მხრიდან, რომ უხერხულიც კი არის მოსახლეობის განოკეთვა ამ თემაზე განმარტება, მაგრამ ვინაიდან არაერთგზის, ასე ვთქვათ, შეეხნა ამ თემას, მე მინდა კიდევ ერთხელ განმარტება გავაკეთო და მოსახლეობას კი არა, ოპონენტებს შევახსენო, რომ 1 ოქტომბერი ეს არის ქართველი წმინდანის ბიძინა ჩოლოყაშვილის ხსენების დღე. და ბიძინობა, ეს არის საყოველთაო ცნობილი, ყველასთვის არის ცნობილი, ეს არის დღე, რომელიც როდესაც ჩვენ აღვნიშნავთ ქართული წმინდანის ბიძინა ჩოლოყაშვილის დღეს. აი სწორედ აქედან გამომდინარე მე ვახსენე აღნიშნული თარიღი და ბიძინობა, ასე ვთქვათ, სწორედ ამ კონტექსტში ვახსენე. ჯანმრთელობის მდგომარეობა შეიძლება თუ არა? ეხლა რა შეიძლება? ხელისუფლება ბატონო ირაკლის ჩამოსვლა არ იცოდა. საქმე მაგ შემდეგ აღიძრა, როდესაც მიხეილ სააკაშვილი ვიდეოები გავრცელა. ესე იგი ფაქტი არის შემდეგი, რომ პატიმარი სააკაშვილი დღეს არის ციხეში. როდის გაიგო ხელისუფლებამ, რომ იგი ჩამოსული იყო საქართველოში? მე ჩემს განცხადებაში ყველაფერი ვთქვი, ყველაფერი განმარტე.
ამას გარდა დამატებით ინფორმაციას კლავაც მიიღებს საზოგადოება. ჩვენ შედეგზე ვილაპარაკოთ. ადამიანი შემოიპარა ქურდულად. მანაც ახალი დანაშაული ჩაიდინა. სიტუაცია იყო აბსოლუტურად კონტროლის ქვეშ. მე კიდევ ერთხელ გავაკეთებ კომენტარს რომ ბინის კარი სადაც სააკაშვილი იმყოფებოდა, სადაც იმალებოდა ჩვენმა პოლიციელებმა ამ ბინის გასაღებით გააღეს. ისე რომ აბსოლუტურად უხმაურად ყოველგვარი გართულების გარეშე დააკავეს და ვიდეოების გარეშე. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეიძლება თუ არა, ჯანმრთელობის მდგომარეობა შეიძლება თუ არა გახდეს მისი გათავისუფლების მიზანი. ეხლა რა შეიძლება ჩვენი საზოგადოებისთვის რომ გავაკეთოთ განმარტება. სრული პასუხისგებლობით ამ ინფორმაციას გიზიარებთ, რომ აი ეს ცირკი და შოუ რაც ვიღილეთ ჩვენ რაც მიმდინარეობს ამ დღეების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ემსახურება მხოლოდ ერთ მიზანს. ეს არის პირადად პატიმარი სააკაშვილის დავალება, რომ მეორე ტურამდე იციან რა რომ, რა თქმა უნდა, მეორე ტურებში ყველგან დამარცხდებიან. რაიმენაირად რაღაც გარკვეულ ტემპერატურას აწიონ და საზოგადოებას მოაჩვენონ ისე თითქოს პატიმარი სააკაშვილი არის ძიმე დავად. თქვენ ამბობთ, რომ არ არის ავა და იტყובה? მე არ ვამბობ ამას. ამას ამბობს შესაბამისი სამსახური, რომელსაც გუშინ გავრცელა განცხადება, რომ ყოველდღიურად დღეში რამდენჯერმე მის მდგომარეობას აკვირდებიან ექიმები, ძალიან კვალიფიციური ექიმები, აკონტროლებენ მის ჯანმრთელობას და დამაკმაყოფილებელი არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ეს ერთი. ამას გარდა, როდესაც ადამიანი აცხადებს, რომ შიმშილობს, 9 კილოგრამ თაფს არ უნდა ჭამდეს. ამასაც სრული პასუხისმგებლობით გიცხადებ. საიდან იცით? ბატონო ირაკი დაუხილდა. ეხა შემდეგი საკითხი. ბატონო ირაკი. ბათუმში საიდან იცით რომ 9 კილოგრამ თაფი ჭამდა და ამის გამო? ბატონო ირაკი. სამსახურმა ამის თაობაზე ინფორმაციას გაავრცელა. მან პირადად იყიდა საკუთარი ბარათით, საკრედიტო ბარათით, ბანკის ბარათით პირადად იყიდა გეცინება თქვენს. 7 კოლოფი თაფლი. და 9 კილოგრამი მიიღო თაფლი. აქედან გამომდინარე შეეშვით ამ ტყუილებს და ბატონო ირაკლი, სააკაშვილის აბრუნება ოპოზიციაში კიდევ ახალი დაპირისპირება გააჩნია, მათ შორის მათგნის პარტიაში, როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? მე მინდა ხა იმედი გვაქვს რომ გვისმის ბატონო სააკაშვილის და მას შევახსენებდი, ვინ არწმუნებდა ყველაზე მეტად რომ ჩამოსულიყო თბილისში. ერთ-ერთი მათ შორის იყო ბატონი ვანო მერაბიშვილი, რომელიც დაჟინებით არწმუნებდა რომ აქ სიტუაცია იმდენად არის მოწიფებული რომ მის ჩამოსვლას ხელს ვერავინ ვერ შეუშლიდა. როგორც დაასრულა ამ ადამიანმა მისი ეს ავანტიურისტული და ექსპერიმენტი, ჩვენ ყველამ კარგად ვნახეთ. თავი ამოყო ციხეში, ძალიან მარტივად. ამას გარდა ძალიან კარგად გვესმის რომ ყველაზე მეტად ვისაც გაუხარდა მისი ციხეში დაჭერა, ეს არის ბატონი ნიკა მელია, რომელიც ფარისეულურად დადის ახლა და ციხის წინ აკეთებს კომენტარებს. ჩვენ ეს ყველაფერი კარგად ვიცით. ეს აბსოლუტურად არ გვაინტერესებს ჩვენ. ერთი რამ მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ არჩევნების მეორე ტურებს ჩვენ აბსოლუტურად გამჭვირვალედ ჩავატარებთ. ყველა ქალაქში მოვიგებთ ამ არჩევნებსაც და ამის შემდეგ ქვეყანა უნდა გააგრძელოს მშვიდობიანი განვითარება. ჩვენი მთავარი საზრუნავი და მთავარი კითხვები უნდა იყოს შეეხებოდეს ჩვენი მოსახლეობის თავარ გასაჭირს, როც არის უმუშევრობა, სიღარიბე, ეკონომიკური განვითარება და ქვეყნის სტაბილურობა და მშვიდობა. მე ამის თაობაზე ვთქვი, რომ დღეის მდგომარეობით სააკაშვილს 6 წელი მოუწევს ციხეში ყოფნა. რაც უფრო სწრაფად გაიაზრებს ფატიმარი სააკაშვილი ამ რეალობას, მით უკეთესი მისთვის და მისი გუნდელებისთვის. გამორიცხულია 100% გიდასტურებთ, რომ ჯერ ერთი არავინ არ ითხოს მის გადაცემას, რომ მოითხოვნ არავინ არ გადასცემს და მინიმუმ 6 წლის მოხდის შემდეგ შეუძლია რომ წავიდეს ნებისმიერ ქვეყანაში. თქვენ ბრძანებთ, ნებართვებს გაცემა მიშენებებთან დაკავშირებით გამკაცდება. რა გეგმა აქვს ხელისუფლებას არსებული მიშენებებთან და აივნებთან დაკავშირებით? სამსფორმაც განიხილავდით და ამასთან ერთად საქართველოს რუსეთთან ერთად უნდა იყოს, თუ ეს შანტაჟია დასავლეთის? სომხეთში მოკლედ ფორმატის განხილვა. ისე იგი მე გეტყვით რომ სომხეთში მქონდა ძალიან წარმატებული ვიზიტი, მოგესწრებათ რომ ჩემი ინიციატივა რომ დავიწყოთ ჩვენ რეგიონში თანამშრომლობა და ახალი პლატფორმა შეიქმნას, რომ ისპარგებშიც ჩვენ სამი ქვეყანა დავიწყებთ მჭიდრო თანამშრომლობას და ამ პროცესში საქართველოს და ჩვენ გვაკისრია დიდი როლი.
ეს მედიაციის ასე თქვა წარმატებული პრეცედენტი ჩვენ უკვე შევქმნით ივნისის თვეში, როცა ჩემი უშუალო ძალისხმევი და ბუნებრივია აზერბაიჯანის კონფლიქტის ლიდერების შეთანხმებით მივახციეთ ასე თქვა წარმატებას, რაც გულისხმობდა მოგესალმებით ჩვენ კარგად პატიმრების გათავისუფლებას და ასევე რუკების გადაცემას აზერბაიჯანისთვის. ამ მიმართულებით მე ძალიან ვაქტიურობ. სწორედ ერთ-ერთი მთავარი განხილვის თემაც იყო ჩვენი შემდგომი თანამშრომლობა რეგიონის ჩრდილოეთში, რეგიონის ფორმატში და საქართველოს აქტიურად შეასრულებს მედიაციის როლს. ორივე მეზობულ ქვეყანასთან. ბატონო, უკანონო ნიშნებებთან დაკავშირებით ვიხსენებთ. ბატონო, პრემიერს განაცხადა, რომ ხელს აწერენ სააკაშვილის შეწყალებას. რამდენად უშვებთ იმას, რომ შესაძლებელია ამის თაობაზე პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა იმავე საღამოს, როცა დააკავეს სააკაშვილი, განაცხადა, რომ ეს არის გამორიცხული და ესაკითხების დახურვა. დიდი მადლობა.